მოგესალმებით მეგობრებო, წმინდა ლაზარეს ხატი დასრულდა. ეს არის ბოლო ვერსია, მეც აღარ შევცვლი. ზოგადად ეხლა რო სანამ აკურთხებენ ხატს, მაგამდე შეგიძლია რომ რაღაცა გარკვეული რაღაც შეცვალო. ამ შემთხვევაში მე შევცვალე კანტი და ეს წერტილები გავუკეთე და დავაწერე უფალო შემი წყალე. ეს წერტილები აქვს ოქროს საიმიტაციო ფურცლებით გაკეთებული, ეხლა არის გალაკული და ხვალ მეორე პირის უნდა გავლაკო. ხატი ეხლა შესაძენად შეუძლია ვინმე, ანუ ვინც გამოთქვამს სურვილს შეიძინოს, იმიტომ რომ ეს ხატი თავიდან შეკვეთა იყო და რატომღაც ნუ გადაიფიქრა ამ ქალბატონმა ყიდვა და რა ვიცი, ახლა თავისუფალია. ამას წინათ მომწერა ორმა ლაზარემ და იმ დროს ზუსტად ეხლა ნუ ხატავდი დაკავებული იყო და ხო არ ვიცოდი ესე რომ მოხდებოდა. მოკლედ თუ ნახავს ის ორი ლაზარე, შეუძლია ერთ-ერთმა შეიძინოს. ან ნუ ისინი თუ არ ნახავენ და სხვა ნახავს, მომწერეთ პირადში და მოვილაპარაკებთ, არ იქნება პრობლემა. შეგვეწიოს წმინდა ლაზარე, შეგვეწიოს უფალი მეგობრებო, დაგემშვიდობებით და ხვალ შემოვალ ლაივში აუცილებლად. და კიდე ერთი თხოვნა იქნება, ვიდეო მიდევს ერთ-ერთ სიმსივნიან ქალბატონზე, რომელსაც არავინ არ ყავს, მართლა დედა და შვილი არიან მხოლოდ და თუ შეგეძლებათ რომ დაეხმაროთ, დაეხმარეთ, თუ არ შეგეძლებათ და ფინანსურად არ გააქვთ, ან უბრალოდ სურვილი არ გექნებათ, გადააზიარეთ მაინც ვიდეო, რომ სხვებმა მაინც ნახონ რა. მადლობა ყურადღებისათვის.